საღამშვიდობისას სტიქიი დაზარალებულ ორთაჭალაში დღეს ხელჩართული ჩხუბი იყო. მონაწილეები გამგეობა, ოპოზიცია და ადგილობრივი მოსახლეობა. Როგორი რეაქცია აქვს კრაწანის გამგებლის მოადგილეს სტიქიი დაზარალებული მოსახლეობის პრეტენზიებზე? Ხალხსა და ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლებს შორის კამაც ხელჩართული ჩხუბი და სიტყვიერი შეურაცხყოფა მოყვა. მოსახლეობა მართლ პარტიას გულგრილობაში ადანაშაულებს. დაპირისპირება, რომელიც ხელჩართულ ჩხუბში გადაიზარდა გამგებლის მოადგილესა და ადგილობრივ მცხოვრებს ტატო გალდავაშორის მას შემდეგ დაიწყო, რაც ორთაჭალაში ქართული ოცნების წარმომადგენლები გამოჩნდნენ. ორთაჭალაში ქართული ოცნების წევრი ზურაბ აბაშიძე სტიქიით დაზარალებულ მოსახლეობასთან შესახვედრად მივიდა. იქ იმყოფებოდა ის ან სამგორის გამგებლის მოადგილეც. ადგილობრივები ოპოზიციასთან ხელისუფლების მისამართით უკმაყოფილებას გამოთქვამდნენ. მათი თქმით, მთავრობას სტიქიის შედეგების პრევენციისთვის არაფერი გაუკეთებია. მოსახლეობის პრეტენზიებმა გამგებლის მოადგილე გააღიზიანა. ვერ ხედავთ, რომ ჩვენ წალახში ვართ, ამოგანგლულები და უშაო. პრეზიდენტის ად იყო ფეგურცაკურებლად. რაშუაშია ეს იყო ახალთა თავისი გასაკეთებელი გააკეთებული ეს იყო ინციდენტი კიდევ ერთხელ გეუნეთის გამგებლის მოადგილე სისანი სამგორის გვარად გაზდელიანი როგორც ჩვენთვის ცნობილია და ჩვენი პარტიის წარმომადგენელი ბატონ გალდავას შორის რომელიც ამავდროულად იმ რაიონის მაცხოვრებელია გამგებლის მოადგილემ ფიზიკური შეურაცხყოფა პარტია თავისუფალი დემოკრატების ისანის სამგორის რაიონის წარმომადგენელს ტატო გალდავას მიაყენა. ინციდენტში ამის შემდეგ ტატო გალდავას მამა და სხვა ადგილობრივებიც ჩაერთნენ. გამგებლის მოადგილე ბესო გაზდელიანი ჩვენთან სატელეფონო საუბარში მომხდარს პროვოკაციას უწოდებს. არ ვიცი რომელიმე პარტიის წარმომადგენლები იყვნენ თუ ადგილობრივი მოსახლეობა, მაგრამ მათ დაიწყეს უწმაწური სიტყვებით ჩვენი ხელისუფლების ლანძღვა. ვითომ ჩვენ მათთვის არაფერს ვაკეთებთ. ამ დროს ჩვენ დილიდან საღამომდე გადალახიანებულები თავდაუზოგავად მუშაობთ. თავიდან ღიმილით მიუდექი, თუმცა შემდეგ ის ერთ-ერთი ვინ იყო არ ვიცი, გამომეკაჩა და შუბლი მომადო. ასეთი უზრდელობა და უსინდისობა ვეღარ მოვითმინე. ბესო გაზელიანმა ისიც გითხრა, რომ ჩხუბში მონაწილეებმა მას ბოდიშიც მოუხადეს, თუმცა ამ ინფორმაციას დაპირისპირებაში მონაწილე მეორე მხარე არ ადასტურებს.